რასაც ოპოზიციის აი ეს ერთი კონკრეტული ნაწილი აკეთებს, ეს ერთი ხრევ არის ხალხის ინტერესებით და ხალხის ხმებით ვაჭრობა, მანდატებით ვაჭრობა და მეორეს მხრივ ზუსტად ეს პოლიტიკური ჯგუფი, ნაციონალური მოძრაობა და მისი განაყოფი მაქსიმალურად ცდილობს, რომ ტყვეობაში აიყვანოს მთელი ოპოზიციური სპექტრი. მე მინდა ისინი დავარწმუნო, რომ ოპოზიციაში არიან პასუხისგებლიანი და გონიერი ადამიანები, რომელიც ამ ყველაფერს კარგად ხედავენ და ეს მოლაპარაკებების პროცესში ჩანს. ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა და მისი დანაყოფები შეიძლება ითქვას, რომ ამ მომენტში რეალურად აფასებენ შეთავაზებებს და რეალურად აფასებენ პირობებს, რომელიც მოლაპარაკებების მაგალითად რომელი, ბატონო, გითხარით? იგივე გირჩი არის ესე. გითხარით? ევროპული საქართველო არის ასეთი. ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა და მისი დანაყოფები. ევროპული საქართველო არ არის ესე. მე მგონი მკაფიოდ გაგეცნობათ. თუ სრული კონსენსუსი ვერ მოხდება ამ ცვლილებებზე შეჯერება, მაშინ ჩვენ ვეცდებით, რომ ეს ცვლილებები გავიტანოთ, რაც შეიძლება მაქსიმალური კონსენსუსით. შესაძლოა ეს მოხდეს ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა და მისი განაყოფი.